პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ეს არა მხოლოდ ქვეყნებს შორის ფულადი ნაკადია, არამედ გლობალური ეკონომიკური დინამიკის მაჩვენებელიც, პოლიტიკური გადაწყვეტილებებისა და მრავალი ბიზნეს სტრატეგიის შედეგების სინთეზი. 21 საუკუნის გლობალიზაციის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფენომენი, რომელიც განპირობებულია მრავალეროვნული კორპორაციების აღზევებითა და საინვესტიციო ბარიერების მოხსნით, არის სწორედ უცხოური კაპიტალის უზარმაზარი ტრანსსასაზღვრო ნაკადი. თუმცა, აქვე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც ინვესტორები სხვა ქვეყანაში კაპიტალის დაბანდების გადაწყვეტილებას იღებენ, ამას წინ ამ ბაზრის სიღრმისეული ანალიზი უძღვის. უპირველესად იკვლევენ, როგორია ბაზრის ზომა და მისი ზრდის პერსპექტივა. ყურადღებას ამახვილებენ სამუშაო ძალის ხარისხსა და მის ღირებულებაზე. თვალსაჩინოს მიღმა არც ინფრასტრუქტურა რჩება, ისევე როგორც ეკონომიკური და პოლიტიკური სტაბილურობა. აღნიშვნის ღირსია ასევე საგადასახადო და მარეგულირებელი გარემო, რომელიც ინვესტორებისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ინდუსტრიებს, ბოლო წლების სტატისტიკა ამ მიმართულებით განახლებადი ენერგიების სფეროს მნიშვნელოვან ზრდას აჩვენებს და ამ მხრივ მსხვილ პროექტებში ინვესტირება ბიზნესმენებისთვის სულ უფრო საინტერესოა. გასულ წელს ეს სექტორი საინვესტიციოდ მიმზიდველ 10 უმსხვილეს სექტორს შორის 27%-იანი წილით პოზიციონირდა. ინდუსტრიებზე საუბარს გვერდს ვერავუვლით ციფრული სერვისების ხსენების გარეშე, რომელიც რა გასაკვირია, რომ ტექნოლოგიების ერაში სულ უფრო მზარდ და მოგებიან მიმართულებად ფორმირდება. სწორედ მაღალგანვითარებული ტექნოლოგიები და ციფრული ეკოსისტემა არის იმის ერთ-ერთი საფუძველი, რომ ინვესტორები არაფრით თმობენ ამერიკის ბაზარს, სადაც გასული წლის მონაცემებით 279 მილიარდი დოლარის FDI განხორციელდა. შტატების მიმზიდველობაში პლანეტის ნომერ პირველი ეკონომიკის სტატუსისა და პრობიზნესური გარემოს მიღმა არანაკლებ მნიშვნელოვან როლს ასრულებს მძლავრი იურიდიული სტრუქტურა, სამთავრობო სტიმულები და რა თქმა უნდა ინოვაციური ეკოსისტემა. ამერიკის შემდეგ იმ ქვეყნებს შორის, რომელმაც 2024 წელს ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია მიიღო, სინგაპური პოზიციონირებს. აღსანიშნავია, რომ ქვეყანა სულ რაღაც 12 წლის წინ რეიტინგის ათეულში საერთოდ არ შედიოდა, თუმცა ბოლო წლებია არა მხოლოდ რეიტინგში გამოჩნდა, არამედ მის წამყვან პოზიციებსაც აღართმობს და ამ მოცემულობას დიდწილად თავისუფალი ეკონომიკური პოლიტიკა განაპირობებს. გასულ წელს აზიურ ვებხვად წოდებულ ეკონომიკაში 153 მილიარდი დოლარის FDI განხორციელდა. სინგაპურის შემდეგ 116 მილიარდი დოლარის FDI-ის მაჩვენებლით პოზიციას ჩინეთი იმყარებს, თუმცა ამ შემთხვევაში უცხოური ინვესტიციების ოდენობა ზრდის ნაცვლად შემცირების ტრენდს აჩვენებს, რაც გარკვეულწილად ქვეყნის გეოპოლიტიკური პოზიციონირებითა და მარეგულირებელი საფრთხეებით არის გამოწვეული. ამის დასტურია ისიც, რომ წლების განმავლობაში FDI-ის მოცულობით მეორე ადგილოსანმა ქვეყანამ ეს სტატუსი სინგაპურს დაუთმო. იმ 5 ქვეყანას შორის კი, სადაც გასულ წელს ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია განხორციელდა 106 მილიარდი დოლარით ლუქსემბურგი, 66 მილიარდი დოლარით კი ბრაზილია პოზიციონირებენ. რომ შევაჯამოთ 2024 წელმა, დაგვანახა, რომ გლობალური საინვესტიციო გარემო არასტაბილურობის ფონზეც არ კარგავს მოძრაობის ძალას. მიუხედავად გეოპოლიტიკური დაძაბულობისა და მაკროეკონომიკური გამოწვევებისა, ზოგიერთმა სექტორმა, განსაკუთრებით განახლებადი ენერგიისა და ტექნოლოგიების ინდუსტრიებმა მიიზიდა მნიშვნელოვანი ინვესტიციები. ჯამურად გასული წლის შედეგებით პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობა 11%-ით დაახლოებით $1.4 ტრილიონ დოლარამდე გაიზარდა. ამერიკა დარჩა უდიდეს მიმყებად, ხოლო აზია კვლავ ინარჩუნებს პირველობას განვითარებად რეგიონებს შორის. აფრიკამ კი ყველა გააოცა რეკორდული ზრდით. ეს წელი გვიჩვენებს, რომ ინვესტიციების ლოგიკა თანდათან იცვლება. ინერციას ცვლის როგორც სტრატეგია, ასევე მოცულობის მიზნობრიობა.